გამარჯობათ, მე ვარ გოგლიკო და ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა დარეგისტრირდეთ eBay-ზე. შეხვალთ, როგორც ხედავთ საიტზე, აი eBay.com. აი აქ აჭერთ რეგისტრ და გადადიხართ შემდეგ გვერდზე. აი ამ გვერდზე. აქ მიუთითებთ სახელი, გვარი, თქვენი მაილი, თქვენი ნიკი, ზედმეტი ნიკი, ანუ ზედმეტ სახელი, პაროლი და მიუთითებთ შემდეგ. აი აქ, როგორც მაქვს მე დაწერილი, შემდეგ აწერთ აი აქ და უთითებთ აი აქ. Continue-ს აძლევთ, შემდეგ გადადიხართ. აი როგორც ხედავ, დავრეგისტრირდი, უკვე შევედი და აი აქედან ეს არის ჩემი აქაუნთი შესული, დარეგისტრირებული და აქედან არის ეს არის account setting-ები, საიდანაც უკვე თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ რეგისტრაცია. ანუ მიუთითოთ უკვე ზედმეტი პარამეტრები, საცხოვრებელი ადგილი და ასე შემდეგ. ამით სულ ეს იყო. კარგად ბრძანდებოდეთ.